მოგესალმებით. პულსზე პედიატრიული ფაკულტეტის მორიგი ლექცია გვაქვს. დღევანდელი ლექცია მიეძღვნება ლიმფური ჯირკვლების გადიდებას, ლიმფადენოპათიას. ეხლა ცოტათი წავიხუმრებ, თუმცა ნებისმიერ ხუმრობაში არის სიმართლის ნატამალი. როგორც ყველა სახელმწიფოში უნდა იყოს შინაგან საქმეთა სამინისტრო და პოლიცია, იმიტომ რომ გამოავლინოს მავნე და ნეიტრალიზაცია მოახდინოს მათი, ასევე ორგანიზმსაც ესაჭიროება პოლიცია და შინაგან საქმეთა სამინისტრო. ამის ფუნქციას ასრულებს ეგრეთ წოდებული რეტიკულოენდოთელიალური სისტემა. ამ სისტემაში შედის პირველ რიგში ლიმფური ჯირკვლები. არის კიდევ სხვა პეედის ფოლაკები, ელენთა, გარკვეულად ღვიძლი, მაგრამ თავი და თავი ეს არის ლიმფური ჯირკვლები და მასთან ერთად ელენთა. ეხლა რა შეა საქმე იცით? დაახლოებით 600 ლიმფური ჯირკვალი გვაქვს ჩვენ ყველას. ამათგან გამოკვლევის შესაძლებლობა, პერიფერიული გამოკვლევის, მე გულისხმობ პალპაციით, გასინჯვით, შესაძლებელია კისრის, ყბისქვეშა, იდაყვის, იღლის, საზარდულის, დანარჩენი ლიმფური ჯირკვლების გასინჯვა შეიძლება უკვე უფრო რთული მეთოდებით. ეს იქნება რენტგენი, ეს იქნება მაგნიტორეზონანსული გამოკვლევა და ასე შემდეგ. ეხლა როგორ არის იცით, თუ ლიმფური ჯირკვლები საერთოდ არის სინჯება, ესეც სახიფათო ნიშანი არის, ეს ნიშნავს, რომ იმუნიტეტი მკვეთრად დაქვეითებული არის. მაგრამ უხშირესად ჩვენ გვაქვს ლიმფური ჯირკვლების გადიდება. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს გახლავთ ერთ-ერთი უაღრესად ხშირი სიმპტომი, ნიშანი, სხვათა შორის მაინც და მაინც ზოგჯერ არ აქცევენ მშობლები ამას ყურადღებას, მაგრამ ისე არის, როდესაც სპეციალური გამოკვლევა გაკეთდა, აღმოჩნდა, რომ პაციენტების 30-40%-ს და ზოგჯერ მეტსაც აქვს ლიმფური ჯირკვლების გადიდება. ეხლა სტრუქტურა რაში მდგომარეობს, იცით, ლიმფური ჯირკვლები გაჯერებული არის ეგრეთ წოდებული იმუნოკომპეტენტური უჯრედებით. ეს რას ნიშნავს, რომ აი ლიმფური ჯირკვალი კაფსულა არის, კაფსულის ქვეშ ეგრეთ წოდებული მაკროფაგები არის, ეს დიდი უჯრედები არის, რომელიც აი უცხო ანტიგენს შეჭამენ და გაენეიტრალებენ. მერე უკვე არის ქერქი, მერე არის ტვინოვანი ნაწილი ლიმფური ჯირკვლის და მასში მწიფდება ეგრეთ წოდებული T-ლიმფოციტი, მასში სინთეზირდება, წარმოიქმნება B-ლიმფოციტი და მერე წარმოიქმნება კიდევაც ანტისხეულები, იმუნოგლობულინები. ხომ წარმოგდგენიათ ყველა ეს უჯრედი, მაკროფაგი, T-ლიმფოციტი, B-ლიმფოციტი და იმუნოგლობულინები, ეს გახლავან ძირითადი ჯარისკაცები ორგანიზმისა, რომლებიც იბრძვიან უცხო ანტიგენის მატარებელი, უცხო არაჩვეული, არანორმალური სტრუქტურის მქონე ნივთიერებებისა და უჯრედების წინააღმდეგ. მათ შორის წამყვანი არის ორი. ერთი ეს გახლავთ სიმსივნური უჯრედები, საბედნიეროდ ბავშვთა ასაკში ბევრად იშვიათად ხდება და მეორე ეს გახლავთ ინფექცია. ესე იგი ვიცოდეთ, რომ როდესაც ჩვენ გვაქვს ლიმფური ჯირკვლების გადიდება, ეს ნიშნავს, რომ ორგანიზმში არის ან ინფექცია, ან ჯვარისწერია ყველას არის ან სიმსივნე, ან არის კიდევ დაგროვებითი დაავადებები, როდესაც გარკვეული ნივთიერებები, მეტაბოლიტები, აი გოშეს დაავადება არის ასეთი, გეროვდება ელენთაში, ღვიძლში, იწვევს მათ გადიდებას და მათ შორის ლიმფურ ჯირკვლებშიც. რაც შეეხება სიხშირეს, როგორც გითხარით, 1,45% არის, მაგრამ მიზეზები ასე არის, იცით, სანამ მიზეზებზე ვიტყოდი, გამოყოფენ ასე, აი ამ ლიმფურ ჯირკვლების გადიდებას აქვს გენერალიზებული ხასიათი, მთლიანად ყველგან არის გადიდებული, თუ არის ლოკალურად რამოდენიმე სხვადასხვა უბანში. აი, როდესაც ლოკალურად არის გადიდებული, როგორც წესი, ეს შედარებით კეთილთვისებიანი არის. ლიმფური ჯირკვლები ამოწმებენ, ასე ვთქვათ, იღებენ ინფორმაციას, ღებულობენ ლიმფას სხვადასხვა უბნიდან. თუ გადიდება იღლიაში ლიმფური ჯირკვალი, ესე იგი მხოლოდ იღლიაში, ეს ნიშნავს უპირატესად, რომ მოდის აი იმ ლიმფაში, იმ სისხლში, რომელიც მოდის ლიმფური ჯირკვლისაკენ, აი ამ მიდამოში
ხელის მიდამოში ჩვენ გვაქვს რაღაცა პათოლოგიური პროცესი, ანთება არის, ჩირქოვანი პროცესი და ასე შემდეგ. თუ ყველგან არის, ესე იგი ეს ინფექცია თუ სიმსივნე ყველგან არის. ამიტომაც ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მეორე ამბავი გახლავთ ზომა. როგორც არის იცით 0.5 სანტიმეტრამდე მეტნაკლებად დაშვებული არის. ერთადერთი გამონაკლისი არის იდაყვის ლიმფური ჯირკვლები და მუხლის ლიმფური ჯირკვლები. მუხქვეშა და მუხზე ზემოთაც არის ზოგჯერ, მაგრამ პირველ რიგში აი იდაყვის. თუ იდაყვის ლიმფური ჯირკვლები აღწევს 0.5 სანტიმეტრს, ესეც უკვე პათოლოგია არის, მაგრამ პათოლოგია, ძირითად პათოლოგია და გადახრად ითვლება, როდესაც ლიმფური ჯირკვლების ზომა აღებანტება 1 სანტიმეტრს. წესით როგორ არის იცით, ახლა მოზარდებში ცოტა ძნელია, მაგრამ ბავშვებში კი უნდა გაკეთდეს და მოზარდებში პერიოდულად უნდა გაისინჯოს ეს ლიმფური ჯირკვლები, უპირველეს ყოვლისა ის ლიმფური ჯირკვლები, რომელიც ადვილად, ასე ვთქვათ, გასასინჯი არის. ეს გახლავთ აი ყბისქვეშა ლიმფური ჯირკვლები, კისრის, იღლის, საზარდულის და როდესაც ჩვენ გვაქვს გადიდება, დროზე უნდა მივმართოთ ექიმს. იცით მე ხშირად ვამბობ, თვითმკურნალობა იყო, არის და იქნება. მაგრამ არის ზოგიერთი სიმპტომი, ზოგიერთი ნიშანი, სადაც ექიმთან მისვლა საჩქარო უნდა იყოს. რატომ? ეხლა კი 90% დაახლოებით 80% განსაკუთრებით ბავშვებში ეს არის ბანალური რესპირატორული ინფექციით გამოწვეული. ძალიან ხშირად ადენოვირუსული ინფექცია იწვევს. მაგრამ 1-5%-ში, 10%-ში შეიძლება იყოს ბევრად უფრო მძიმე დაავადება. სხვათა შორის მე მოზრდილებზე არ ვლაპარაკობ, მაგრამ მაინც სიტყვა მოიტანა და ვიტყვი. თუ მოზრდილებში გვაქვს ლიმფური ჯირკვლების გადიდება, ეს ბევრად უფრო სახიფათოა და ბევრად უფრო საგანგაშო. სპეციალური გამოკვლევაა საჭირო. ეხლა როგორ არის იცით, სხვათა შორის ზოგიერთმა წამალმაც იცის ლიმფური ჯირკვლის გადიდება, მაგალითად სულფანილამიდების გამოყენება, ცეფალოსპორინების გამოყენება, პენიცილინის, ფენიტოინის და ასე შეკინიდინის და ასე შემდეგ. ამიტომაც როდესაც ლიმფური ჯირკვალი გადიდებულია, ეს რასაკვირველია მშობლის პოზიცია არ არის, მაგრამ ექიმმა აუცილებლად უნდა გამოიკითხოს, ხომ არ არის აი ამ წამლების მიღება ანამნეზში აღნიშნული. ეხლა როდესაც ლიმფური ჯირკვლები გადიდებულია, ზოგადი გამოკვლევა ხომ გვინდა განსაკუთრებით პედიატრებში ეს, იმიტომ რომ ყოველთვის აი თავიდან ბოლომდე უნდა გაისინჯოს. ბავშვი და განსაკუთრებულს უნდა მივაქციოთ ყურადღება. ეს გახლავთ ინტოქსიკაცია. წონაში დაკლება, ეს გახლავს ცუდი მადა, ძლიერი ოფლიანობა, რაღაცა საერთო სისუსტე და გასინჯვისას აუცილებლად უნდა ინახოს ელენთა. ღვიძლი ელენთა, ეს გახლავთ ის ორგანოები, რომლებიც ასე ვთქვათ სინერგისტულად, თანაბრად დიდდება ხოლმე ლიმფური ჯირკვლების გადიდების დროს. შემდეგ კი უკვე იმის დამიხედვით, რამდენად არის გამოხატული, უკვე უნდა ვეძებოთ სხვადასხვა დაავადება. ახლა დაავადებებს ყველა ცხადია ვერ ჩამოვთვლი, მაგრამ ზოგიერთს ვიტყვი, რომელიც ძალიან ხშირი არის შედარებით. თუ მაგალითად კატასთან გვაქვს კონტაქტი, მაშინ არსებობს დაავადება ტოქსოპლაზმოზი. ერთ-ერთ ლექციაზე მე ვთქვი, ტოქსოპლაზმოზი ეს გარკვეულად კეთილთვისებიანი დაავადება არის და უფრო მეტიც ჯობია რომ ადამიანმა, მე გულისხმობ პირველ რიგში ქალმა, ბავშვმა გადაიტანოს ტოქსოპლაზმოზი ბავშვობაში, იმიტომ რომ თუ ბავშვობაში გადაიტანს, მოზრდილობაში აღარ ექნება, ხოლო ტოქსოპლაზმოზი სახიფათოა ფეხმძიმე ქალებისთვის. უშუალოდ მათთვის კი არა, სახიფათო არის მათი ნაყოფისათვის. ამიტომაც ჯობია ეს ინფექცია დროსევე გადაიტანოს. მაგრამ ისე ვიცოდეთ, თუ კატა არის ოჯახში და ლიმფური ჯირკვლების გადიდება, პირველ რიგში უნდა ვიფიქროთ ტოქსოპლაზმოზზე. შემდეგი დაავადება, ეს რატომღაც ამ ბოლო წლებში, ბოლო პერიოდში ძალიან მოიმატა, ეს გახლავთ ეპშტეინ-ბარის ვირუსის ინფექცია. ანუ ინფექციური მონონუკლეოზი. როდესაც პატარა ანგინასაც აქვს ადგილი, ლიმფური ჯირკვლების გადიდება, სისხლში გარკვეული ცვლილებები არის და დიდდება ლიმფური ჯირკვლებიც.
აქ როგორი ამბავი არის, იცით, როდესაც გვაქვს ჩვენ ეპშტეინ-ბარის ვირუსის ინფექცია, სინდრომი არის გარკვეული და მინდა ვუთხრა მშობლებს, რომ ძალიანაც შეშინდებიან, იმიტომ რომ 98%-ში ძალიან კეთილთვისებიანი დაავადება არის და ფაქტიურად უკვალოდ გაივლის. მაგრამ 1-2% და ეს არც ისე ცოტა, იმიტომ დაავადება საკმარისად ხშირია. შესაძლებელია ჩვენ გქონდეს გართულება. გართულება ღვიძლის მხრივ, ღვიძლის გადიდება და თქვენ წარმოიდგინეთ, შეიძლება ღვიძლის გასკრომაც მოხდეს, ელენთაზე იშვიათად. გულის დაზიანება და კარდიომიოპათია. ეს უფრო დიდებში ვითარდება, როდესაც თითქოს და უბრალო ინფექცია გადაიტანა და მერე გამithარდება უფრო ხშირად დილატაციური კარდიომიოპათია ვითარდება. ეს ნიშნავს, რომ გულის კამერები დიდდება და საკმარისად სერიოზული და მძიმე დაავადება არის და ბევრად უარესი, ისიც საკმარისად მძიმე ცხადია, შეიძლება სისხლის სისტემაზე იმოქმედოს და გარკვეული ტრიგერის გამომწვევის კი არა, ხელშემწყობის როლი შეასრულოს სისხლის მავნე ავთვისებიანი დაავადებების განვითარებაში. ხომ ხედავთ, ლიმფური ჯირკვლის გადიდება, ვიფიქროთ იმ დაავადებაზე, თუ ის დაავადება აღმოჩნდა, მაშინ პერიოდული კონტროლი გჭირდება, რომ არ განვითარდეს ის გართულებები, რომელზედაც გითხარით. წითურამაც იცის ლიმფური ჯირკვლების გადიდება და სხვათა შორის ძალიან ტიპიური გადიდება იცის, ზოგჯერ ეს გახლავთ სადიაგნოსტიკო კრიტერიუმი, კეფის ლიმფური ჯირკვლების გადიდება. წითურაც იგივე არის, იცით, ტოქსოპლაზმოს გავს. ძალიან კეთილთვისებიანია საზოგადოდ, ყველა ასაკში სახიფათოა ფეხმძიმე ქალებისთვის. ამიტომაც აცრას აკეთებენ ახლა და სანამ აცრები ჩაირთვებოდა, მაშინ იყო აგრეთ წოდებული წითურას ჩაი. ავა თუ გახდებოდა ბავშვი წითურათი, დაუძახებდნენ მეზობლებს, ახლობლებს, რომ ყველას მიეღო ეს ინფექცია, რომ შემდგომში უკვე აღარ განვითარებულიყო. ეხლა შემდეგი ლოკალიზაცია ბავშვებში საბედნიერო ძალზე იშვიათია, მაგრამ დიდებში თუ ეს გვექნება, საჩქაროდ მნიშვნელოვანი გამოკვლევებია საჭირო, თუ გადიდებული არის ლავიწის ზედა ლიმფური ჯირკვლები, განსაკუთრებით მარცხენა მხარეს. ეს შეიძლება იყოს მიზეზი სხვადასხვა ონკოლოგიური დაავადებების. ძალიან ისეთი სრულყოფილი გამოკვლევაა საჭირო. შემდეგი დაავადებები, ეს გახლავთ თქვენ წარმოიდგინეთ, იცით, უცნაურია, მაგრამ ესეც შედის კლინიკაში ეგრეთ წოდებული იუვენილური იდიოპათიური ართრიტი. როდესაც ჩვენ გვაქვს სახსრების დაზიანება, სხვადასხვა სახსრის დაზიანება გვაქვს და როგორ არის, იცით, რევმატიზმი გაიშვიათდა, მაგრამ ეს იუვენილური ართრიტი მოსდილებში ამას რევმატოიდულ ართრიტს ეძახიან. ის შედარებით გახშირდა. მანაც იცის ზოგჯერ ლიმფური ჯირკვლების გადიდება. მე უკვე ახლა ვლაპარაკობ, თუ გვაქვს სისტემური ფორმა მისი, მაშინ ელენთის გადიდებაც იქნება, ლიმფური ჯირკვლების გადიდებაც იქნება და სიცხეც და პოლისეროზიტი, ანუ სითხე ჩადგება პერიტონიუმის ღრუში, მუცლის ღრუში, პლევრაში ჩადგება და საკმარისად მძიმე დაავადება არის და ამ დროს ლიმფური ჯირკვლებიც მატულობს. შემდეგი ლიმფომები. ლიმფომები დღესდღეობით ლიმფომები შედარებით უფრო ექვემდებარება მკურნალობას, მაგრამ მაინც უნდა გვაბიძდება, რომ ეს საკმარისად მძიმე და სერიოზული დაავადება არის, რომელსაც უკვე ონკოლოგები მკურნალობენ. კავასაკის დაავადება ძალიან სარგებლობს შემთხვევით და უნდა გვახსოვდეს ასეთ დაავადება, ექიმებმა ხომ უნდა იცოდნენ, მშობლებმაც უნდა მიაქციონ ყურადღება, როდესაც გამონაყარი არის რაღაც ანგინის მსგავსი სურათი არის და კანის აქერცვლა ხდება როგორც ხელებზე, კუნთუშას გავს ამით და ასევე ტუჩებზე. ეს რითია ეს დაავადება სახიფათო? ისე ვლაპარაკობ, უხშირესად ეს ძალიან კეთილთვისებიანად მიმდინარეობს, მაგრამ შემთხვევათა გარკვეულ პროცენტში გულის სიზარღვების დაზიანებას იწვევს, კორონარული სიზარღვების დაზიანებას, მათ ანევრიზმას, ანუ ხდება მათი გაგანიერება და თქვენ წარმოიდგინეთ ინფარქტი
პრაქტიკულადაც კი. პრაქტიკულად ეს ერთადერთი დაავადებაა ბავშვებში, რომელიც იწვევს ინფარქტს. ინფარქტი მოგეხსენება დიდების დაავადება არის, ათეროსკლეროზის გამო არის, მით უმეტეს როცა რისკ ფაქტორებიც არის ჩართული, თამბაქო, ნამეტანი ალკოჰოლი და ჭარბი წონა, ქალებში შედარებით იშვიათია, ეს ვითარდება დაახლოებით 50 წლის შემდეგ, როდესაც ესტროგენები ნაკლები აქვს, ქალის ჰორმონები ნაკლებია და უკვე ნაკლებად იცავს და ბავშვებში თუ არ ჩავთვლით რაღაცა ანომალიას, თანდაყოლილ ანომალიას, თუ ჩვენ გვაქვს ინფარქტი, ეს პირველ რიგში კავასაკის დაავადების დროს. ამიტომაც ესეც ვიქონიოთ ხედველობაში. თუ ლიმფური ჯირკვლები არის გადიდებული, გამონაყარი აქეცვლა კანის და არ იყოს კავასაკის სინდრომი და როგორ არის იცით, ეხლა ისეთი მიდგომა არის, რომ ექიმი და პაციენტი მშობლები ერთობლივად უნდა იყონ. ნუ შევხედავთ ექიმს როგორც ღმერთს. ექიმიც ადამიანი არის, შეიძლება ცდებოდეს და ამიტომაც ერთობლივად უნდა ვიფიქროთ და არც იმას მალავ შეიძლება ზოგჯერ ვუკარნახოთ კიდევაც იცით. სხვათა შორის გამახსენდა ერთი შესანიშნავი ჟურნალი გამოდი. ახლა შეიძლება გამოდის ჟურნალი ამერიკა, ესე იგი გამოდიოდა რუსულ ენაზე გამოდიოდა და ერთ-ერთი მოთხრობა იყო ძალიან საინტერესო, რომ ერთი ჟურნალისტი იყო, ოცნებობდა ექიმობაზე, არ გამოუვიდა ექიმობა, იმიტომ ბევრი იყო გადასახდელი, ჟურნალისტი გახდა, მაგრამ მაინც მედიცინით იყო დაინტერესებული და აქვეყნებდა სტატიებს, პატარა მოთხრობებს იშვიათ დაავადებებზე და იშვიათ გამოვლინებებზე. იშვიათი დაავადება ის არის, რომ ძალზე იშვიათად ხდება და შეუძლებელია ვიცოდეთ 7000 დაავადება, იშვიათი დაავადებების რაოდენობა დაახლოებით ამდენი არის, მაგრამ ამ აღწერილობის შედეგად ბევრი ავადმყოფი თურმე დიაგნოზს უსვამდა თავის თავს და ექიმთან მივიდოდა შეხედეთ, აი ეს ამის მსგავსი მაქვს და ეს ხომ არ არისო. ეხლა შემდეგი დაავადებები, ჩუტყვავილა მაციცის, სიმსივნეები თავისთავად, შემდეგ სტრეპტოკოკული ინფექცია, სტრეპტოკოკული ინფექციის დროს ძირითადად მატულობს ადგილობრივი ლიმფური ჯირკვლები და სტრეპტოკოკული ინფექცია ერთ-ერთი ლექციაც მექნება ამის თაობაზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, პრაქტიკულად ერთადერთი მიზეზი, ეს არის A-ჯგუფის ბეტა-სტრეპტოლიზური სტრეპტოკოკი, რომელიც გარდა ჩირქოვანი სეფსისური გართულებებისა, როგორც არის ფილტვების ანთება, სეფსისი, ყურის ანთება და ასე შემდეგ, იწვევს ორ ძალიან მძიმე დაავადებას. ეს გახლავთ რევმატიზმი, გულის რევმატიული დაზიანებით და ეს არის მეორე ნეფრიტი. ამის დროსაც მატულობს ხოლმე ლიმფური ჯირკვლები და ეს უნდა გვახსოვდეს. სისტემური წითელი მგლურა მრავალი დაზიანებით ხასიათდება, ხომ იცით, კანზე გამონაყარი, თირკმლის დაზიანება, აი აქ პეპელასავით წარმოიქმნება წითელს და ლიმფური ჯირკლებიც მატულობს. დღესდღეობით საბედნიეროდ პროგნოზი გაუმჯობესებული არის, მაგრამ მაინც მკურნალობა საჭირო არის. შემდეგ შრატის გადასხმა, შრატის დაავადებას ვეძახით, როდესაც რაღაცა ტოქსინი არის ორგანიზმში და შრატს გაუკეთებთ, ამ ტოქსინის საწინააღმდეგოდ ის შრატი კი ძალიან შველის, მაგრამ ზოგჯერ 2-3 კვირაში ვითარდება შრატის დაავადება, შეშუპდება და მატულობს ლიმფური ჯირკვლები. ნუ შეგვეშინდება, ეს საკმარისად ხშირად ვითარდება, იმდენად მძიმე არ არის. სიფილისი საბედნიეროდ სადა გვაქვს ახლა ბავშვებში სიფილისი, მაგრამ მაინც საყურადღებო არის იგივე შიდსის თაობაზე. მოზრდილ ადამიანებში რასაკვირველია ბევრად უფრო ხშირია, ბავშვებში ბევრად უფრო იშვიათია, მაგრამ მაინც ხდება. რამოდენიმე წლის წინ ჩვენთან კლინიკაში იყო, ბავშვს ჰქონდა მძიმე ენცეფალიტი, ვერაფრით ვერ დადგინდა მისი მიზეზი და მე ნატიფი გამოკვლევების საფუძველზე აღმოჩნდა, რომ ბავშვს ჰქონია შიდსი. დედისაგან გადაეცა, მამაც ავადმყოფი ყავდა, მამა უკვე ცოცხალი არ იყო და ამიტომაც. მაგრამ ისევ და ისევ ლაპარაკობ, უხშირესად ბავშვებში, როდესაც ჩვენ გვაქვს ლიმფური ჯირკვლების გადიდება, პირველ რიგში ვიფიქროთ მძიმეებზე უნდა ვიფიქროთ, მაგრამ ყველაზე ხშირი მაინც მწვავე რესპირატორული დაავადებებია და მერე მაინც ტუბერკულოზი.
ტუბერკულოზის დიაგნოსტიკაში და აქაც თავისებურება არის. იცით, მოზრდილ ადამიანში ტუბერკულოზი როცა არის, ლიმფური ჯირკვლები პრაქტიკულად არ დიდდება და ბავშვებში ლიმფადენოპათია ეს გახლავთ ერთ-ერთი მთავარი ნიშანი. ოფლიანობა, უმადობა, ლოყები წითელი, ნამიანი თვალები, გრძელი წამწამები, ოდნავ თმიანობა უკან ზურგზე და ლიმფური ჯირკვლების გაიდება. აქაც როგორ არის იცით სიამოვნებს ექიმი ვარ და საერთოდ ადამიანს უნდა სიამოვნებდეს კარგის თქმა დღესდღეობით ტუბერკულოზი ახლა ის აღარ არის რაც მე-19 საუკუნეში იყო რომ სპობდა ყველას დღესდღეობით თუ დროზე მიმართეთ დროზე ვუმკურნალეთ აბსოლუტურად ასე ვთქვათ შედეგს მივიღებთ მე ამით მინდა დავასრულო ჩემი დღევანდელი ლექცია ლიმფური ჯირკვლების გადიდებაზე, ლიმფადენოპათიებზე. უბრალოდ ვიტყვი კიდევ არის ლიმფადენიტი, როდესაც ცალკეული ლიმფური ჯირკვლის გადიდება არის, ეს არის ადგილობრივი ანთება, როცა არის. იქ ანტიბიოტიკი გჭირდება და სითბური პროცედურები, ზოგჯერ ქირურგიული ჩარევა, მაგრამ სხვა შემთხვევებში კი მკურნალობა ცხადია პირველ რიგში ემყარება ძირითადი დაავადების მკურნალობას. ხო და დასრულებისას მე მინდა ვთქვა ასეთი რამე. აი ძირითადად ასე ამბობენ ხომ იცით ის მესიჯი რომელიც სახში უნდა წავეხოთ თუ თქვენ კი სახში ბრძანდებით მაგრამ რომელიც უნდა დავიმახსოვროთ ეს გახლავთ ლიმფური ჯირკვლების გადიდება ხშირი ნიშანია უხშირესად ეს ძალიან კეთილთვისებიანი არის მაგრამ შეიძლება მის მიღმა იმალებოდეს მძიმე სერიოზული დაავადება. ამიტომაც ნუ დაგეზარებათ, მიბრძანდით ექიმთან. კარგად ზამთრობთ.